სტიქიის შედეგად ასპინძის რაიონის რამდენიმე სოფელიც დაზარალდა, დაზიანდა საცხოვრებელი სახლები და განადგურდა სახნავ-სათესი მიწები. ადგილობრივი მუნიციპალიტეტის სპეციალურმა კომისიამ ზარალის დათვლა დაიწყო რაიონის გამგებლის ბესო ბექაურის განმარტებით. მიმდინარეობს საცხოვრებელი სახლების შეკეთება. ადგილობრივების განმარტებით მუნიციპალიტეტის საწყისთან დაზიანებულ სახურავებს და სპეციალურ პოლიეთილენის პარკებს აკრავს. Ვეზმოროჩინდაროს საფურების წარეები და წამშვა. ცელოფნებს აფარებენ დროებით რა. სანამ დაგვინაცლებენ შეფეხები. ადგილობრივი ხელისუფლება თუ დაგვიდა დახმარებას და ან როდის მოგცემ თორას გეუბნებიან ამ დახმარებას. რა ვიცი მე არა ჯერ არაფერი არ არის მაგისი მაგაზი.